საგამშვიდობისა ბატონო თემურ, მადლობა რომ მოხერხეთ და ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. სამშობლოში მადლობა თქვენ გაცემაში მოწვევისთვის. ბატონო თემურ, ვისაუბროთ ალბათ უპირველესად რა გახდა წინაპირობა იმისთვის რომ მსგავსი ტიპის კანონპროექტი მომზადებულიყო და ზოგადად რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში, მაშინ როდესაც საუბრობთ შინაურ ბინადარ ცხოველთა უფლებების დაცვის შესახებ. წინაპირობა რა თქმა უნდა ის რომ ხდება ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა არაერთგზის პერიოდულად სისტემატური ხასიათი აქვს ამას და ნებისმიერი განვითარებული ქვეყანა უნდა ცნობდეს კანონმდებლობას, უნდა გააჩნდეს შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც დაიცავს ცხოველთა უფლებებს და იქნება იმის პერკეტი, რომ ცხოველთა უფლებები იქნება ქვეყანაში დაცული. სწორედ ამ მიზნით სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა შევიტანეთ სხვადასხვა საგანმანათლებლო წინადადებები. შემდგომ ამისა მოხდა ასე ვთქვათ პარლამენტის შესაბამის ჯგუფში, სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, რომელიც წევრიც ასევე მეც გახლავართ. იქ მოხდა სხვადასხვა ასე ვთქვათ ვარიანტების განხილვა, თუ რომელი უფრო უმჯობესი იქნებოდა, რომელი უფრო მიესადაგებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. შემუშავებული იქნა კანონპროექტი ცხოველთა კეთილდღეობის შესახებ და თანამდები კანონპროექტები ცვლილებების შეტანის შესახებ ადმინისტრაციულ უფლებათა კოდექსში და სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით. აი, რაც შეეხება ამ პასუხისმგებლობის ზომის დაკისრებას, საკმაოდ მსუბუქი პასუხისმგებლობის ზომა არის. დიახ, თემურ, სანამ ჩვენ გადავალთ პასუხისმგებლობის დაკისრებაზე, აუცილებლად გვინდა ჩვენ მაყურებელს უთხრათ, რა ძირითად საკითხებს ითვალისწინებს ეს კანონპროექტი რა მიმართულებით და საინტერესო ამდენად მნიშვნელოვანია მათი საკანონმდებლო კუთხით დარეგულირება. აი, ზოგადად რა საერთიანებს ეს კანონპროექტი რამდენიმე სიტყვითაც რა გითხრათ? ესე იგი, ეს კანონპროექტი განსაზღვრავს მიუსაფარ ცხოველების პოპულაციის მართვას, ასევე მეპატრონის მიერ ზედამხედველობაში მყოფი კომპანიონი ცხოველების მოვლა პატრონობის წესებს. ანუ კომპანიონ ცხოველში იგულისხმება ამ შემთხვევაში ცხოველი, რომელიც მეპატრონე არ გამოიყენებს მას სამეურნეო ფერმერული დანიშნულებით, არ იკვებება მისგან, არ აწარმოებს პროდუქციას და მას ჰყავს როგორც კომპანიონად, ეს შეიძლება იყოს ძაღლი, კატა, ზღვის გოჭი, თოთიყუშიც და ნებისმიერი სხვა სახეობა ცხოველისა, რომელიც მეკუთვნება ცხოველთა სამეფოს, შეუძლია დაანაცხადოს კომპანიონი მიზნით და იქ არის გათვალისწინებული, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი ვეტერინარული მომსახურება, შესაბამისი კვება დაწყურება. უკვე ესე იგი მეპატრონეები ვალდებულები გახდებიან, რომ აღრიცხვაზე აიყვანონ თავის ცხოველები შესაბამის სამსახურში, აღრიცხული ცხოველების ესე ვთქვათ უმეთვალყურეოდ გაგდება სახლიდან აიკრძალება, რომ ესე ვთქვათ ძირითადად პირველი მიზეზი ქუჩის ცხოველებისა არის ისევის მეპატრონეებისგან წამოსული ახალი ეს გამოშვებული ძაღლები. აი ამის კონტროლი, ანუ თუ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდება, ანუ უპრაგონო ასე ვთქვათ გამრავლება შეჩერდება რა, ანუ ეს არასასურველი ნამატი მიუსაფარი ცხოველებისა აღარ იქნება შემდგომ. ძირითადად ამას განსაზღვრავს ცხოველთა კეთილდღეობას, განსაზღვრავს ძირითადად კომპანიონ ცხოველებზე არის აქ საუბარი ამ კანონპროექტში. ხი, ბატონო თამურ, ვეტერინარული მომსახურებაც ახსენეთ, თქვენ საინტერესოა შინაური ცხოველების ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად რამდენად კმედითი იქნება ეს კანონპროექტი და ზოგადად რა მდგომარეობა გვაქვს ქვეყანაში ვეტერინარული მომსახურების კუთხით? რომ ვითქვათ, რომ ესე ვთქვათ, სახალხო მდგომარეობა ნამდვილად არა გვაქვს, საკმაოდ ესე ვთქვათ ერთეულები არის, ვინც მართლა პროფესიონალად ემსახურება თავიან საქმეს, წვრილი ცხოველების ვეტერინარიას გულისხმობს შემთხვევაში და ჭიქოსნებს ესე ვთქვათ სხვადასხვა პროფილის ვეტერინარები არიან, რომელიც ემსახურებიან, არის ვეტერინარები, რომელიც ემსახურებიან წვრილი ცხოველებს, ამ შემთხვევაში კომპანიონ ცხოველებზე მაქვს საუბარი და ანუ ესე ვთქვათ ვეტერინარული დაწესებულებების მათ შორის საქართველოში ძირითადად აღჭურვილი სტანდარტების შესაბამისად აღჭურვილი ვეტერინარული კლინიკები მხოლოდ თბილისში თუ შეგვდება, ასევე რეგიონებში მცირე რაოდენობით არის და იქაც ასე ვთქვათ მომსახურების დეფიციტი არის, ანუ ესე ვთქვათ გარკვეულ მომსახურებზე ხელმიუწვდომლობა არის. მაგალითად რენტგენი, ეხოსკოპია, თუ ყავს მეპატრონეს თავის კომპანიონ ცხოველის სახლში, საკმაოდ რთული არის. აი მაგალითად რომელიღაც რო ავიღოთ, აი დავშვათ
სამცხეთ ჯავახეთში როგორ ვიცი, მაგალითად იქ საერთოდ არც არის ეს ვეტერინარული კლინიკა, რომელიც რენტგენს იღებს, ეხოსკოპიას აკეთებს. შეიძლება ჩვენ მივიღოთ კანონპროექტი და აღსრულების ვარიანტში და საკითხში შესაძლოა სწორედ ვეტერინარული კლინიკების რაოდენობის საკმარისობის თვალსაზრისით რაღაც პრობლემები შეგვექმნას. თუმცა საინტერესოა თქვენ საუბრობდით და ჩვენ სხვა კითხვით შეგაწყვეტინეთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ისიც პასუხისგებლობის დაკისება. გარდა მორალური პასუხისგებლობისა, უკვე ჩდება სამართლებრივი პასუხისგებლობა, სადაც რიგი დარღვევების შემთხვევაში მეპატრონეს უკვე ფინანსური ჯარიმა ეკისება. ასე შემდეგ, აი ამ ჯარიმის ადეკვატურობის შესახებაც რო გვესაუბროთ, ამდენად ადეკვატურია ეს ჯარიმა ამ კანონის შესაძლო უკვე კანონის დარღვევის შემთხვევაში. ასე ვთქვათ, რომ შევადაროთ სხვა ქვეყნების პრაქტიკას, საკმე ის ინიცირებულ ვარიანტში როგორი პასუხისგებლობის ზომების მოცულობების დაიტანეს, არის საკმაოდ არაადეკვატური. მაგალითად, თუ ავტოტრანსპორტის საშუალების ძღოლი მოკლავს ძაღლს და მიატოვებს, ანუ უსახ არ აქვს მნიშვნელობას, კატა იქნება, ძაღლი იქნება, სხვა ყოველი იქნება და მიატოვებს მას, ან დაეჯახება და დავშოთ ტრავმას მიაყენებს და ასახისტებს და ადგილს მიატოვებს და მიიმალება, ამ შემთხვევაში თურმე 50 ლარის ჯარიმა უნდა დაეკისროს და თუ ავტოტრანსპორტის საშუალების ზღოლი დაეტაკება ბორდიურს, ამ შემთხვევაში 250 ლარიანი არის ჯარიმა. და თუ ეტაკება ცოცხალ არსებას, ამ შემთხვევაში 50 ლარის ჯარიმით შემოიფარგლებიან ხოლმე, ესე იგი ამ კუთხით და ეს საკმაოდ ასე ვთქვათ სუბუქი კი არა, პრაქტიკულად უნარო იქნება ეს პასუხისგებლობის ზომები თუ არ შეიცვალა. დიახ, თუმცა ჯარიმების და ადმინისტრაციული პასუხისგებლობის გარდა ასევე ვიცით, რომ სისხლის სამართლის მუხლითაც შეიძლება გადაკვალიფიცირდეს შესაბამისი კანონდარღვევა. ეს ფაქტი რა შემთხვევაში დადგება? ეს რეალობა რა შემთხვევაში დადგება? მოახსენებთ, დღემდე 259-ე მუხლში გაწერილი იყო, რომ სპორტსმენს სასტიკი მოყვა, რამაც გამოეწვა მისი დასახიჩება ან სიკვდილი, ესე იგი თვალისწინებდა ან ჯარიმას, ან გამასწორებელ სამუშაოს და თუ უკვე სრულიად შემთხვევა იქნებოდა, ან ჯგუფური იქნებოდა, ან თუ იქნებოდა ცენტრალური განაცხადებით, უკვე შეიძლება თავისუფლად სახვეთა მოხდარიყო ვარდით 2 წლამდე. მაგრამ იქ ჯარიმაც იყო მითითებული და 100% შემთხვევები, სადაც ხდებოდა სპორტსმენის სასტიკი მოპყრობა, მოსამართლეები გაწყვეტილებას იღებდნენ ჯარიმის ასაგებოდ. ზომად ესე იგი აწესებდნენ ჯარიმას. და რეალურად ახლა ის იგივე ჩანაწერი დატოვეს, ახლა სისტემას კოდექსის ემ ინიცირებულ ვარიანტში ჩანაწერი დატოვეს, რომ უნდა იყოს ჯარიმაო და მიაწერეს, რომ აი 2 წლამდე ხომ ეწერა პატიმრობა, ახლა მიაწერეს 3 წლამდე. რა მნიშვნელობა აქვს? თუ გინდა 20 წლამდე მიაწერე, თუ მაინც არავინ არ გამოიყენებს, კიდე დავატეს იქ, რომ ესე იგი გამასწორებელი სამუშაო ან შინაპატიმრობა, მაგრამ ჯარიმა მაინც დატოვეს. ანუ ესე თქვა, თქვენაზე თასობითად არ შეიძლება ვითარება. დიდი ალბათობა არის, რომ ისევ ჯარიმების კუთხით წაიყვანებენ მოსამართლე. საინტერესოა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ერთ-ერთი კანონში ეწერა ისიც, რომ ცხოველების ორთაბრძოლების მოწყობა შემოსავლის მიღების კუთხით ესეც დასჯადია, რა თქმა უნდა. თუმცა არსებობს კანონი მეორეა ამ კანონის აღსრულება. ვინ იქნება პასუხისგებელი პირი სახელმწიფო უწყებიდან, ვინც რეალურად მონიტორინგს გაუწევს ამ პროცესებს და შესაბამისი სამართალდამღოების აღმოჩენის შემთხვევაში ის ადამიანი, ვინც დაარღვევს ამ კანონს, მიიღებს ადეკვატურ, ესე ვთქვათ, სასჯელს. ბატონო თამური, ასევე საინტერესოა მოსახლეობა როგორ შეიძლება იყოს ამ ყველაფერში ჩართული და როგორ შეიძლება თქვენ ინფორმაცია მიაწოდოს შესაბამის ორგანოებს და როგორ შეიძლება მოკლედ ჩვენ თვითონ ვიყოთ, ასე რომ ვთქვათ, მონიტორინგის ერთ-ერთი საშუალება. მოგახსენებთ, ესე იგი ეს ზოგადად ეს რეგულაციები არ ითვალისწინებს მხოლოდ პატრონის შემთხვევაში, პატრონიანი ცხოველების უფლებების დაცვას. ასევე არის ჩეძოდაწესებულებებში, ცხოველების თავშესაფრებში, მაგალითად ცხოველთა უფლების დაცვა რომ ხდებოდეს ცხოველთა დაწესებულების, ცხოველთა თავშესაფრებში. ამ შემთხვევაში თუ კი საქმე გვაქვს ცხოველთა თავშესაფრებთან მიმართებაში, იქ თუ ხდება ვეტერინარული ღონისძიებები არასწორად, ვეტერინარული მანიპულაციები ან სხვათა კეთილდღეობას აქვს გარკვეული საფრთხეები და არასწორი მენეჯმენტი ხდება, ამ შემთხვევაში რეაგირება და ევალება სოფლის მეურნე, ამ შემთხვევაში გაერთიანებულ სამინისტროს, ანუ ქვემდებარე გარემოს და სოფლის მეურნეობის გაერთიანებულ სამინისტროს
ქვემდებარე სამსახურს სურსათის ეროვნული სააგენტო. ამ სურსათის ეროვნულ სააგენტოში არის ვეტერინარიის დეპარტამენტი და ამ ეს სურსათის ეროვნული სააგენტოს პრეროგატივას წარმოადგენს გააკონტროლოს ვეტერინარული საქმიანობის განმახორციელებელი ობიექტების მონიტორინგი, ამ შემთხვევაში ცხოველთა თავშესაფრთხების მონიტორინგის. აი რაც შეეხება მეპატრონის და კერძო პირების და კერძების შემთხვევაში, როდესაც ხდება ცხოველისადმი სასტიკი მოპოვება, ან სხვა კუთხით მათი უფლებების შელახვა, ამ შემთხვევაში რეაგირება, ანუ რაც შეეხება ადმინისტრაციული წესით რეაგირება, დაევალება მუნიციპალიტეტის მერის შესაბამის სამსახურს, ეს შეიძლება იყოს ელემხედველობის სამსახური, ან ქალაქის მუნიციპალიტეტის მიერ გამოყოფილი შესაბამის სამსახური, რომელიც შესაბამის სახელწოდება ექნება, თითოეულ მუნიციპალიტეტს ექნება ვალდებულება შექმნას ესეთი სამსახური, რომელიც ცხოველთა პოპულაციის მართვაზე იზრუნებს, ისედაც უკვე არის რიგ მუნიციპალიტეტის სამსახური, და ასევე მათი პრეროგატივა იქნება რეაგირება, ანუ ჯარიმის სანქციის დაკისრება პირზე, რომელიც განახორციელებს ამ კუთხით ასმესა მოხსენოთ ამ შემთხვევაში საუბარი ცხოველების უფლებების დარღვევას. ანუ შეიძლება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა რეაგირება შეუძლებელია პოლიციის პრეროგატივა, პოლიციის და პროკურატურის. ანუ მოქალაქეებს შეიძლება მოქალაქეები, ესე იგი, ისე არ არის ახლა, რომ ზოგჯერ ხდება, რომ გონიათ, რომ ძაღლი გადააყვანიონ თავშესაფარში. თავშესაფარშიც რო გადააყვანებენ, ინიციატორებს უნდა დაინტერესდნენ, რა მდგომარეობაში არის ძაღლი, ან იქნება შემდგომ ბეძე დახმარება ჭირდებოდეს იმ თავშესაფარს, რომ იქიდან მერე უკვე გაჩუქდეს, გასწვისდეს. და იგივე თუ მოქალაქესაც შეიძლება დაინახოს, რომ სხვა ვირმე არ გვევს ცხოველების უფლებებს, შეუძლია რეაგირება გააკეთოს, შეატყობინოს შესაბამის სამსახურს, თვითონ არ შეუძლია უშუალოდ რეაგირება, შეატყობინოს შესაბამის სამსახურებს და შესაბამის სამსახურს ოფიციალურ წესით შეატყობინოს და მოითხოვოს რეაგირება მათგან.